არის შემთხვევები, როდესაც არ გამოდის. აზრი არ აქვს. სხვა გზა არ არის. სხვა გზა როგორ არ არის? მაგის ხომ არავის არ ჯერა. მე მჯერა. რა უნდა ქნა თუ თავისუფლება არ არის აკეთო რაც გინდა? შეზღუდვებშიც აკეთო ის რაც გინდა. სავლაზე თუ გაკლდება? ჯამით ფულს ხომ ვერ იშოვი არა? როგორ ვერ იშოვი ძმაო? დაფიქრდი. ძველი უნდა გააგრძელო თუ ახალი უნდა აკეთო? ძველიც უნდა გააგრძელო და ახალიც აკეთო. ეკრემ გარემო ხელს არ გიწყობს. ახალი წესები უნდა დაწერო. როცა არ გამოდის? გაიმეორო. სანამ არ გამოვა. სადაც გასახანი არ არის. გადაიღო კინოს ეს და გუში. სამყარო როგორ უნდა შეცვალო? გახდე სუპერ გმირი რეალურ სამყაროში. შენს კუბატა. როცა ყველაფერი გაჩერებულია? სიყვარული გამოძრავ. თუ წინ ვერ მიდიხარ? უნდა გადააფრინდე. თუ ფრენა არიცი? ფრთები მოიბა! გამაიწიფრინო! არასდროს შეწყვეტო ძიება. რადგანაც სხვა გზა სულ არის.